სულა ჯერ კიდევ ვერ ველევით ეროვნული ნაკრების მაისურს, ამასობაში სექტემბერიც მოვა და ახალი საკვალიფიკაციო ეტაპი დაიწყება და გაგრძელდება ასე ცხოვრება. თუმცა ვიდრე ფეხბურთის თემაზე გადავალთ, მანამდე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ბიზნეს სიახლეები საქართველოში, რომელსაც მართლაც წამყვანი ბიზნესები ჩვენ გვთავაზობენ. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საავტომობილო სფეროში ელექტრომიმართულების განვითარების ხელშეწყობას Tegeta Cars-ი უფრო თამამი ნაბიჯებით აგრძელებს. ამჯერად Tegeta Cars-მა ავტოინდუსტრიის გიგანტის Geely Holdings-ის ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური საავტომობილო ბრენდი Zeekr-ი ქართულ მოხმარებელს ოფიციალურად წარუდგინა. სრულად ელექტრო პრემიუმ ბრენდი დაფუძნებულია ნულოვანი გამონაბოლქვის იდეაზე მაღალი კლასის ავტომობილების მიმართულებით. დეტალებს ჩვენ ვნახავთ გვანცა პიცხელაურის სიუჟეტში. Tegeta Cars-მა ავტოინდუსტრიის გიგანტის Geely Holdings-ის ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური საავტომობილო ბრენდი Zeekr-ი ქართულ მომხმარებელს ოფიციალურად წარუდგინა. ღონისძიება ფალესტრაში გაიმართა, სადაც სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ბრენდის სამი წამყვანი მოდელი: Zeekr 001, Zeekr X-ი და Zeekr 007 პირველებს ენახათ და შეეფასებინათ. ახალი საავტომობილო ბრენდის პრეზენტაციას საერთაშორისო სტუმრები, Zeekr-ის გლობალური წარმომადგენლობა და კომპანიის პარტნიორები ესწრებოდნენ. Tegeta Cars-ი წარმოგიდგენთ სრულიად ახალ პრემიუმ ელექტრო ბრენდს Zeekr-ს, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ჩვენს რეგიონში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და არა მარტო ევროკავშირის ქვეყნებშიც, როგორც არის შვედეთი, ჰოლანდია, გერმანია და ასე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრენდის ჩვენი მომხმარებლები ხელახლა შეისწავლენ ელექტრომანქანებს და სრულიად სხვა წარმოდგენა შეექმნებათ Zeekr-ის და ზოგადად ელექტროავტომობილებზე, რადგან ეს არის პრემიუმ ხაზი Geely's Holdings-ის ქვეშ, Volvo-სთან ერთად და ხშირ შემთხვევაში მეორებს და იყენებს Volvo-ს პლატფორმას. საქართველო ძალიან მომწონს, ლამაზი ქვეყანაა და აქ თავს ძალიან კომფორტულად გრძნობ. როგორც ვიცი, აქ ტექნოლოგიები უყვართ და მათთან ადაპტაციას მალე ახდენენ. Zeekr-ი კი წარმოადგენს მომავალს და სწორედ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი კომბინაციაა. ჩვენ ქართულ მომხმარებლებს ვთავაზობთ Zeekr 001, Zeekr X და Zeekr 007 და საჭიროების შემთხვევაში მათ სერვისაც გავუწევთ. იმედია, ქართულ მომხმარებელს მოეწონება და აირჩევენ ჩვენს კომპანიას. To be a very perfect ევროპული სტანდარტით შექმნილი მოდელები Zeekr 001 და Zeekr X-ი smart device-ის მსგავსად მობილური ტელეფონით იმართება და აქვს მოდერნიზებული ანგარიში. აღჭურვილია თანამედროვე უსაფრთხოების სისტემებით, ადაპტირებული კრუიზ კონტროლით, შეჯახების საწინააღმდეგო სისტემით, 14 კამერითა და რადარებით. გამოირჩევა სპორტული მახასიათებლებით, სტანდარტული და პნევმატიკური დაკიდების სისტემებით. ავტომობილს აქვს სიმაღლის რეგულირების საშუალება საფარის შესაბამისად და ასევე მართვის 5 განსხვავებული რეჟიმი. მომხმარებელს შეუძლია ავტომობილის ფერი და დისკის ზომა საკუთარი სურვილით შეარჩიოს. Zeekr 007 კი წარმოადგენს ელეგანტურობისა და მოწინავე ტექნოლოგიების კომბინაციას და სხვა მოდელების მსგავსად აღჭურვილია თანამედროვე უსაფრთხოების სისტემებით. Zeekr საქართველო არის საქართველოში პირველი სრულად ელექტრომობილების შოურუმი, რომელიც Tegeta Cars-მა წარადგინა. მომხმარებელს წარუდგინეთ სამი მოდელი, ვიქნებით სხვადასხვა კატეგორიაში წარმოდგენილი, როგორიც არის კროსოვერი, სედანი და ჰეჩბეკი. მომავალში მომხმარებელს პირდებით, რომ წარუდგინოთ მინივენის ტიპის ავტომობილები და უკვე დიდი ზომის SUV, რომელიც იქნება სრულად ელექტრო და ჩვენი ელექტრო რეინჯი იწყება დაახლოებით 450 კილომეტრიდან და 1200 კილომეტრამდე იზრდება, რაც საქართველოს ბაზარზე ინოვაციაა და ჯერჯერობით ვერცერთი წარმოებელი და ვერცერთი სადილო რო ვერ გთავაზობ color range. ბრენდი, რომელიც 2021 წელს დაარსდა, სწრაფად ითვისებს ევროპულ ბაზარს. Zeekr საქართველოს მომხმარებელს პირდება, რომ 2025 წლის დასაწყისიდან 001 მოდელის 1250 ცხენის ძალიან ვერსიასაც შესთავაზებს, რომლის აჩქარებაც 1.9 წამია. პორტფელში ასევე დაემატება 7 ადგილიანი პრემიუმ კლასის სრულად ელექტრული მინივენი და კიდევ რამდენიმე მოდელი, რომლებითაც ინოვაციური ბრენდის სრული სპექტრი იქნება წარმოდგენილი. ავტომობილები ორი კვირის განმავლობაში იქნება განთავსებული ჭავჭავაძეზე, აქსის ტაუერსის ტერიტორიაზე, ხოლო დამომხმარებელს დამატებითი ინფორმაციის მისაღებად შეუძლიათ უკვე ჩვენს დროებით შოურუმს ესტუმრონ აღმაშენებლის ხეივანზე 127 ნომერში და თავადაც გამოსცადონ ავტომობილის შესაძლებლობები. ვიქნებით სამივე მოდელი წარმოდგენილი ტესტ დრაივს. ჩვენ მომხმარებლებს შევთავაზებთ ოფიციალურ გარანტიას 4 წლის განმავლობაში
და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გვგონია, რომ ძალიან წარმატებული, ძალიან პოპულარული იქნება განსაკუთრებით ჩვენი ახალი SUV Zeekr X-ი, რომლის ფასით $25,000 არის. Tegeta Holdingში შემავალი კომპანია Tegeta Cars-ი ბაზარზე 2010 წლიდან ოპერირებს და რეგიონში ავტოსფეროს განვითარებას ზრუნავს. მსოფლიოს წამყვან ბრენდებთან პარტნიორობით კომპანია მუდმივად ზრდის ხელმისაწვდომობას უსაფრთხო, კომფორტულ და ეკომეგობრულ ტრანსპორტზე. განახლებული პორტფელით კი მომხმარებელს ავტომობილებისა თუ მოტოტრანსპორტის ყველაზე მრავალფეროვან არჩევანს სთავაზობს. რეგიონში ბრენდების შემოყვანისა და დამკვიდრების გარდა კომპანია ზრუნავს, რომ მომხმარებელს ყიდვის შემდეგაც უმაღლესი ხარისხის მომსახურება გაუწიოს. 14 წელია, რაც Tegeta Cars-ი არ წყვეტს განვითარებას და პროფესიონალი გუნდის დახმარებით საუკეთესო სივრცეს ქმნის ავტომოყვარულებისთვის. სოფლიოში ცნობილი სასტუმროთა მენეჯმენტის საერთაშორისო კომპანია Cambridge Hospitality იღებს მართვას პირველ all-inclusive სასტუმროთა ქსელზე საქართველოში. Windham Grand Batumi გონიო მხარეებს შორის შეთანხმება ოფიციალურად ბათუმში 4 ივლისს შედგა. Windham Grand Batumi გონიოს პროექტს აჭარაში სამშენებლო ჰოლდინგი European Village ახორციელებს. დეტალები ასევე განსაფიცხელაური სიუჟეტში ვნახოთ. სოფლიოში ცნობილი სასტუმროთა მენეჯმენტის საერთაშორისო კომპანია Cambridge Hospitality იღებს მართვას პირველ all-inclusive სასტუმროთა ქსელზე საქართველოში. Windham Grand Batumi გონიო. მხარეებს შორის შეთანხმება ოფიციალურად ბათუმში 4 ივლისს შედგა. Windham Grand Batumi გონიოს პროექტს აჭარაში სამშენებლო ჰოლდინგი European Village ახორციელებს. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რადგან გავხდით Cambridge-ის დიდი ოჯახის წევრი. გამოგვიცხადა ნდობა, ფაქტიურად ერთ სივრცეში იქნება ყველანაირი მომსახურება, რასაც all inclusive გულისხმობს. ეს ნიშნავს, რომ როცა საქართველოში არის ასეთი პროდუქტი ხელმისაწვდომი, ტურისტების მეტ მოდინებას გამოიწვევს ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ისეთ კომპანიასთან, ბრენდთან ურთიერთობა, როგორიც Windham Grand-ია, მასში შედის 9200 სასტუმრო. ეს ნიშნავს, რომ სტანდარტების შესაბამისად და მაღალხარისხიანი სტანდარტების შესაბამისად შენდება სასტუმრო კომპლექსი. მრავალფუნქციური სასტუმრო კომპლექსი, რომელიც მომხმარებელს all inclusive და ultra all inclusive სერვისებს შესთავაზებს. მოიცავს 4 სხვადასხვა ფორმატის კატეგორიას. ესენია Aqua, Family Club, Riviera და Villa. კომპლექსში წარმოდგენილი იქნება 8 რესტორანი, კაფე და ბარი, მრავალფეროვანი სამზარეულოთი. მოიწყობა სხვადასხვა ბიზნეს და სამუშაო სივრცეები. გარდა ამისა, კომპლექსში იქნება ფიტნეს სივრცეც, ჯგუფური ვარჯიშებისა და იოგას დარბაზით, ასევე ფიზიოთერაპიისა და რეაბილიტაციის ცენტრიც. პირველ რიგში მადლობა დღევანდელი დღისთვის. მოხარული ვარ, რომ ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება Cambridge Hospitality-სთან. Windham Grand Batumi გონიო არის ხუთვარსკვლავიანი all-inclusive სასტუმრო 1000-ზე მეტი ნომრით. ფიქრობ, ამ კომპლექსის არსებობა გამოიწვევს ამ რეგიონის უფრო მეტად განვითარებას, რადგან საქართველოს ამ ნაწილს დიდი პოტენციალი გააჩნია. მეორე მხრივ კი ექნება დიდი ეკონომიკური გავლენაც, რადგან 2000-ზე მეტ ადამიანს ექნება დასაქმების შესაძლებლობა. გჯერა ამ პროექტის წარმატების, რომ ის საერთაშორისო დონეზე გავა. ამერიკული კომპანია Cambridge Hospitality არის გლობალური ლიდერი სასტუმროების მენეჯმენტში. კომპანია მართავს 1500-ზე მეტ სასტუმროს 20-ზე მეტ ქვეყანაში. Cambridge-ის და Windham Grand-ის კოლაბორაცია კი საქართველოს საშუალებას აძლევს მიიღოს სოფლიო დონის სასტუმრო სერვისი. ეს პარტნიორობა წარმოადგენს მნიშვნელოვან ეტაპს საქართველოს ტურიზმის განვითარებაში. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან რეგიონი ფაქტიურად უნიკალურია იმ კუთხით, რომ არის all inclusive. ჩვენი ჩართვა ამ პროექტში არის ძალიან საინტერესო. უკვე წელიწადნახევარია, რაც თქვენს ბაზარზე ვოპერირებთ და ვაკურდებით მონაცემებს, რომელიც საბედნიეროდ მზარდია. ჩვენ გვყავს გამორჩეული გუნდი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს პროექტი იყოს წარმატებული. Cambridge-ი, რომელთანაც დღეს გავაფორმეთ ხელშეკრულება, დაახლოებით 50 წელია მსოფლიო ლიდერია სასტუმროების მართვის კუთხით და ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ 4-ივე სეზონზე იქნება დატვირთული ჩვენი სასტუმრო და აქ კიდევ შესაძლებელია ის დავამატოთ, რომ Windham-ს ყავს 108 მილიონი რეგისტრირებული მომხმარებელი და ჩვენ ვთვლით, რომ ეს მომხმარებელი პოტენციური ჩვენი სასტუმრო კომპლექსის სტუმარია.
Խուտվարս կլովիանի սաստումրո կոմպլեկսի բինթեմ գրանդ բատումի գոնի օարիս, ում սխոյլեսի Սայրտաշորիսոս սաստումրոտակ սելիս, բինթեմ հոտել ենդ ռիզորդիս նածիլի, պրոյոկտիս տասրուլ է բա որիետաս ոտստը խուտիցլիս գազապխուլիստույս իգեկ մեբա։ Վագրձելեպտ պեղբուրդիս թեմիտ, հատքման ունդա պեղբուրդի ծիպրեպշիվ, սավուբրով ծակարթոլոս նակրեպ մամշեմ տխովաշի չու են, սուղաչյորիս Սեվրոպի չեմպիրոտիս դացկեր մամդեմ, սավուբրով թիմի սախեպտուրվվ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 վ Հակտի ուրադուկ է դասուրլովուլ իմ կոնդարությա սոցիալ ուկսելեպ շի ախալի սահուցարի կամպանիը ատգտա, իմաստան դակավ շիրեպիտրով ուզդահատի միլիոնի, ուզդահատի միլիոնի լարի, ուզդահատի կարտու պոնդիս միերի կամոգոպիլի, Հատգտամ թելի արույցիմ սուբուկատ ռոտքատ նիգատի ուրիքույ ամակաս, սուբուկատ, սուբուկատ, մագրամ, թե մարաշի այցիտ, առարիս որի մինց չատվալարոմ խոլոտ գուշինդելի ամբավի ասետքատ այամ ոզդահատի միլիոնիս թեմա, ուպրավոտ, Դա ես խալքի վերապրիտուր շեգուա նակրեպիս պոզիտիվս, թելի ան պերիոդիս գանգմալովաշի, ռատ սակարթոլոս էրովնույն նակրեպի Եվրոպիս չեմպիոնան ձային կոպեպա, այս ադամիանեմի ուղնեն մուդմիվի նեգատիվիս ձիեպաշի, սադրա նեգատիվի շելեպա կոպիլիկո, աղար չամովթուլի, մագրամ, կոլակ արգատ միղթեպարով մատ պեղբուրթելեպց, ծալկելով պեղբուրթելեպց գավուկ էտես ձալիան ծուդի սակմը, ռոյցած ես ծուդի սակմը արեղոտ, շենգոմ իխո Ամաս պիրդապեր ուտք ուտքորող գիատամիսըք է պոստիտ դավցեր է, լոչաշվիլթան դակավ շիրեպ ուլ ինձիտենտիր ումեն սորետ այամ ոզդահատ միլիոնիս թեմաս միաբես տա մուախերխես ռոգորգած, ծալիան մարդիվի կիտխա, Սուխալոգի կաղսադարիս, մագրամ, այս ոզդատ միլիոն իցիտ հատով վերապրիտվեր ասոտուկատ կադախարջ ես ասերոտուկատ, իմի տորոմ, թավդապիր ուրատ հոտցած ես ոզդատ միլիոնի, դաց ես դա պիրուելի այամ ադամիան էպս, Եգոնատրով եխ այս ոզդահատ միլիոն ժգուպինան գասլուստուս ռատգան դահաց ես ես, ոսակարդ ոզնակրաբի խոյ ժգուպինան ու էր գավիտով, դա ամիտով եխ դաց ես ես ոզդահատ միլիոն դայութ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 յ Ամխաղս նուակ ոետրից, նուակ ոետրից չենց սիղարոնց, բոլոմ դե տանխած չէ վարգոտ, ռած իկնեպա, դա թուկի դես խաց իկնեպա, դա գարդա ամիսա, մոտ իտրա ռաղացը փորմիտ ես պոզիտիվի, շեմինար չունոտ, խալխում զղապարի կիտեղծին արիս, սիկետեպի կիտեղծին արիս, գամարջույովի կիտեղծին արիս, սոպլիոզ է ունավի թամաշուտ, թուշայիլ է բա պիրուելի սլայիտի, էխակ շեղխետոտ ձալիան մարդի ուրամես, ամ պիրուել սլայիտ է չեն սավուբրովդի չեմ դեկսակիցխատուր ամդենի իկնեմոդա գամոգ ոպելիր, այի իկնեմոդա ուեպաս սապրիզով պոնդիսկան։ Հո, ուեպաց գադայիրի է, խոմ, ռոտիսաց ացեսեպս կարկո ուլտիպի սապրիզով պոնդս նակրեպեպիստուս, խոմ, ապա էխա արգույն դա ամշեմ տխովաշի ուեպաս մի էր գամող ոպիլ տանխեպ։ Եխար ամի ուղետ հայամ տանխեպիս գան, դու շել է բա շեմ դգովի նացիլի, սխատաշորը սակարտորը շեմ դգովի սլայիտ սակարտորը սակարտորը շտամբեջ դա ուշետեքի շել է բասետքո
მილიონზე მეტი თანხი საქართველოს ნაკრებმა კიდევ 1,000,000 ჯგუფურ ეტაპში შედეგებიდან გამომდინარე გამოიმუშავა, რაც შეეხებოდა 1 მილიონს პორტუგალიასთან გამარჯვების შემდგომ, ხოლო შეეხებოდა 900,000 ჩეხეთთან ფრის შემდგომ. თუ შევხედავთ ნაკრებების მაჩვენებელს, ბუნებრივია საქართველოზე ასევე ნაკლები თანხები მიიღო უნგრეთმა, ხორვატიამ აღარ ჩამოთვლი ასევე ჩვენ ვხედავთ ამ ქვეყნებს. ასე რომ საქართველოს ამ კუთხით საკმაოდ შთამბეჭდავი მაჩვენებელი აქვს. საბოლოო შედეგები ვნახოთ თუ შეიძლება კიდევ საქართველოს შემდგომი სლაიდი საქართველოს ნაკრების თანხობრივი მაჩვენებლების თლიანობაში, რომელიც ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად შთამბეჭდავად გამოიყურება. 3 მილიონი ლარი, რომელიც საქართველოს მთავრობამ გამოყო, თავდაპირველად დაანონსებული 800,000-ის ნაცვლად შემდგომ შეიცვალა, 1,000,000, რაც ვთქვით უკვე ჯგუფურ ეტაპზე. 9.25 ეს რაც ვთქვით მონაწილეობის, რომელიც ყველა ქვეყნის ნაკრებმა მიიღო და კიდევ ერთხელ 30 მილიონი ლარი ფონდი ქართულსგან და აქ ხაზი მინდა გაუსვა, რომ 30 მილიონი ლარი ევროში რომ გადავიყვანოთ, ეს თანხა ევროპის ჩემპიონატის მონაწილე მხოლოდ ფინალისტი გუნდების საპრიზო თანხა აღემატება 20 მილიონად. ანუ ფაქტურად ჩემი გათვლით ფინანსურ მაჩვენებელში ეკონომიკური ნაწილი რომ გადმოვიტანოთ, საქართველოს ნაკრები ბრინჯაოს პრიზიორი თანხების მიღების ნაწილში ნამდვილად არის. ანუ ის მესამე ადგილზეა ფინალისტების შემდგომ საპრიზო თანხების საერთო მაჩვენებელში მიღებიდან გამომდინარე, სწორედ აი ამ 30 მილიონიდან გამომდინარე. და კიდევ ერთი ბოლო სლაიდი თუ შეიძლება, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, კვლავ არ წდებოდა კრიტიკა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წინააღმდეგ და მათი ლიდერების წინააღმდეგ. ესეც კიდევ ერთხელ ამის შესახებ საუბრობდი. მოდით ფრანგის ნათქვამს დაუჯეროთ ამ შემთხვევაში. ხომ რომ ეს არის მართლაც განუზომლად დიდი შედეგი, რომელიც ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ გაწეული საქმიანობის შედეგია და ევროპის ჩემპიონატამდე საუბრობდი. დიახ, ღირდა თუ არა იმის შესახებ საუბარი, რომ აუცილებელია ფეხბურთის ფედერაციის, საქართველოს ეროვნული ნაკრების და ფეხბურთის ფედერაციის ყველა და მთელი გუნდი იქნას დაჯილდოებული. შეიცვალა თუ არა ეს გადაწყვეტილება? დიახ, შეიცვალა. საჭირო იყო თუ არა იმის შესახებ საუბარი, რომ ეს იყო სრულიად გაუაზრებელი მეტის მავნებლური გადაწყვეტილება, როცა ეროვნული ნაკრების შუაზე გაყოფა ხდებოდა დაჯილდოების ნაწილიდან გამომდინარე. დიახ, ასე იყო. დიახ, შეიცვალა და კარგია ამ შემთხვევაში, რომ ყველას ძალისხმევით საბოლოო ჯამში მოხერხდა ის, რომ ამ შემთხვევაში ეროვნული ნაკრების ყველა წევრმა მიიღო ჯილდო. დიახ, როგორც ეს თავდაპირველად ჩაფიქრებული ჰქონდა საქართველოს მთავრობა, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, როცა მათ პრეზიდენტს წარუდგინეს დასაჯილდოებელთა სია. და კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ეს ჯილდოების მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ, არავინ არ ჯილდოსთვის, არ თანხისთვის არ მუშაობს და არ იბრძვის. და ეს კიდევ ერთხელ დავწმუნდი გერძენკირხეში ყოფნის პერიოდში, ამიტომ ამბობ დავაფასოთ ფედერაცია, თორემ იქ ნახე როგორ უყართ ქართველები, როგორ უყართ კობიაშვილი, როგორ უყართ ქართველი ფეხბურთელი და თქვენ უნდა გენახათ გერმანელი ფანები, რომელიც გულშემატკივრობდნენ, დიახ, სწორედ იმის გამო, რომ მათ ახსოვთ ქართველები, მათ ახსოვთ კობიაშვილი, მათ ახსოვთ იაშვილი, რომლებიც გერმანიაში თამაშობდნენ. დიდი მადლობა ბიზნეს ინსაიდერი, დაბრუნდება ორშაბათს. ბიზნეს ინსაიდერი